მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის ვორნეიცო და დღეს მე მინდა ვისაუბრო ერთ სერვისზე, რომელსაც მე ვიყენებ უკვე კარგი ხანია, ვფიქრობ თქვენც მოგეწონებათ და კიდევ რაღაც ახალ სიახლეზე, რომელიც საქართველოში გავრცელდა ამ ბოლო დროს და ეს არის ფულის შოვნის გზა, ერთ-ერთი, რომელიც ნახე როგორც ჩანს მოქმედებს, იმიტომ რომ გამოვიტანე მეც და ვიცი რომ მუშა არის. ეს ვიდეო არის სპონსორული, ამიტომ თუ რამე იცოდეთ რა. ფულის შოვნის გზა. ერთ-ერთ ვიდეოში ვისაუბრე ამაზე, ფულის შოვნის ერთ-ერთ გზაზე და ეს იყო აპლიკაცია, სადაც იღებდი ფლეიმებს და გამოქონდა ფული. ახლაც მაქვს კავშირი აპლიკაციასთან, რომელსაც ქვია Dukas Coffee. ეს არის როგორც ვიცი შვედური ბანკი და ანუ ბანკის აკაუნტს როდესაც ხსნი, გერიცხება 5 ევრო. შემდეგ შეგიძლიათ ეს კოინი გამოიტანოთ და ალბათ გაინტერესებთ როგორ უნდა იშოვოთ ეს კოინები. თავიდან უნდა გადმოწეროთ აპლიკაცია, ჩვეულებრივად დააყენოთ და რეგისტრაციის დროს, რეფერალის ჩაწერის დროს დაწეროთ ეს კოდი, რაც აქ არის. CDHY8D. ამას როდესაც ჩაწერთ და დარეგისტრირდებით, უნდა გაიაროთ ვერიფიკაცია, რომ ხართ ადამიანი. ელემენტარული ვერიფიკაცია არის იმის დამარცხებულად, რომ თქვენ ხართ რეალურად ადამიანი და ამის გავლის შემდეგ თქვენ დაგერიცხებათ 5 ევრო. რის გამოტანაც შეგიძლიათ შემდეგ მასტერკარდზე. კარგი, ახლა ფულის შეგროვება ამ აპლიკაციაზე. აპლიკაციას დარეგისტრირების შემდეგ, როდესაც გახსნით უკვე თქვენს აკაუნტს, გექნებათ ეს 5 ევრო, შეგიძლიათ უკვე გადაცვალოთ, გამოიტანოთ. როდესაც უკვე გახსნით აკაუნტს, იქნება ჩატები, სხვადასხვა კითხვები, რომელსაც თუ პასუხებს გასცემთ, დაგერიცხებათ კიდე თანხები. თესკი უნდა შეასრულოთ და ამის შესრულების შემდეგ დაგერიცხებათ თანხა. როგორც არის მაგალითად 3 ევრო, 5 ევრო, 10 ევრო, შეიძლება 100 ევროც მოიგოთ. ნუ არ არის გამორიცხული. მე დავრეგისტრირდი, გავიარე ვერიფიკაცია და მერიცხა ეს 5 ევრო, ჩვეულებრივად გამოვიტანე, არ არის ამაზე პრობლემა, ამიტომ ვიცი რომ მუშაობს და თუ თქვენს გინდათ რომ იშოვოთ ამით ფული, უფასო გზა არის. გადმოწერეთ ლინკი იქნება აღწერაში და რეგისტრაციის დროს რეფერალის ადგილას ჩაწერეთ CDHY8D. შემდეგი სერვისი, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, ეს არის jetdrop.net. ზუსტად ამ საიტმა დამასპონსორა და დღეს მინდა ვისაუბრო ამაზე, მის უპირატესობებზე, მის უარყოფით მხარეებზე, რატო ვიყენებ მე და რატო ჯობია სხვა იგივე ფუნქციის საიტებს. jetdrop არის საიტი, სადაც ტვირთავთ თქვენს ფაილებს და შეგიძლიათ სხვა მოწყობილობიდან, ტელეფონიდან, კომპიუტერიდან გადმოწეროთ ეს ფაილი უკან. ალბათ ხსმენიათ ეგეთ რაღაცებზე, მაგალითად Mediafire, Mega. ერთი უპირატესობა, რაც ამ საიტს აქვს, არის ის, რომ შეგიძლიათ ატვირთოთ 10 გიგაბაიტამდე ფაილი, როგორც იქნება ფოტო, იქნება პროგრამა, იქნება zip-ი და ნებისმიერი ფორმატის ფაილი, როგორც არ უნდა იყოს ფოლდერი. ფოლდერის ატვირთვა შეგიძლიათ შემდეგ გამოსულ Pro ვერსიაში, რომელიც ჯერ არ არის, მაგრამ მომავალში იგეგმება მის გამოსვლა. საიტზე შედიხართ, არის ძალიან მარტივი დიზაინი, დააკლიკებთ ნებისმიერ ადგილას ეკრანზე და ამოაგდებს ფაილის სასარჩევ ტაბს. სადაც უკვე შეგიძლიათ მივცითოთ ფაილი, ან ერთი, ან რამოდენიმე ფაილი და ატვირთოთ. ატვირთვის დამთავრების შემდეგ გამოჩნდება ლინკი, რომელიც შეგიძლიათ გაუგზავნოთ უკვე იმას, ვინც უნდა გადაიწეროს ეს ფაილი და ისიც მას გადაიწერს. ამ საიტს ის აქვს კარგი, რომ თქვენს ფაილს ვერავინ ვერ გადახავს, ვერავინ ვერ მიისაკუთრებს, 7 დღეში ეს ფაილი ნადგურდება. ანუ საიტზე ხრება ეს ფაილი და ლინკიც რა თქმა უნდა აღარ მუშაობს, ისიც უკვე გადაწერა ხდება და შეგიძლიათ მე თავიდან ატვირთოთ, ეს იმისთვის არის, რომ თქვენი ფაილი იყოს საუკეთესოდ დაცული და ვერავინ მოახერხოს მისი ზუსტად გამოყენება. არ გინდათ ატვირთვის დროს ელოდოთ, როდის აიტვირთება, შემდეგ როდის ჩამოწერთ. არავის ამ საიტს არ აქვს ეს პრობლემა, როდესაც ატვირთავთ, შეგიძლიათ ატვირთვის დროსაც სხვა რაიმე მოწყობილობით ჩამოწეროთ და არ დაგჭირდებათ ლოდინი როდის აიტვირთება. ატვირთვის დროსაც შეგიძლიათ გადმოწეროთ ეს ფაილი. ყველაფერი ძალიან მარტივად ხდება საიტზე. შეხვალთ, აირჩევთ ფაილს, გადახვალთ, ლინკს გადააკოპირებთ და გაუგზავნოთ ვისაც გინდათ იმათ. jetdrop საკმაოდ სწრაფი საიტი არის. ხდება სწრაფად ატვირთვა და ასევე სწრაფად ჩამოწერა, როგორც მაგალითად სხვა საიტებზე, რომ უნდა იყიდოთ Pro ვერსია, მაგალითად რომ ჩაიწეროთ სწრაფად და უფასოზე უფრო ნაკლები სიჩქარით რო ხდება, ამ საიტზე ძალიან მარტივად, უმაღლესი სწრაფში ხდება გადმოწერა. საიტზე ასევე შეგიძლიათ ატვირთოთ zip ფაილები, მარტივად გადაიტანოთ, შემდეგ გადააკოპიროთ ლინკი, გაუგზავნოთ, გადაწეროთ და შემდეგ. ნუ გამიხარდა მე ამ საიტმა რომ დამასპონსორა, რადგან ვიყენებ ამ საიტს და მომწონს მისი სერვისი, რადგან ძალიან მარტივი გამოსაყენებელია. სულ შორს ახალი შექმნილი არის და ბევრმა არის ამის შესახებ, ამიტომ მინდა რომ გაგაგებინოთ, იქნებ თქვენს გამოიყენოთ რამეში, თუ დაგჭირდება, თუ გექნებათ ასეთი პრობლემა, იცოდეთ jetdrop.net. ამ საიტის ლინკი იქნება აღწერაში, გადადით, ნახეთ, გირჩევთ რომ bookmark-ში ჩასვათ, როდესაც დაგჭირდებათ, მარტივად გადახვიდეთ და ისარგებლოთ ამ სერვისით. ასევე ლინკი იქნება Dukas Coffee-ის აპლიკაციის, Android-ზე მოქმედებს მგონი, თუ iPhone-ზეც და ჩაწერეთ კოდი, არ დაგავიწყდეთ, რაც არის, ეს არის კოდი, რომელიც უნდა ჩაწეროთ. იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, ასევე დააკომენტარეთ, თუ იყენებთ ამ საიტს. ან დააკომენტარეთ თუ იყენებთ Dukas Coffee-ს. გამოიწერეთ არხი თუ უკვე არ გაქვთ გამოწერილი და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.